ოპა, ოთხი სპინი კაია, მეც აღარ მომწონს ალბათ. არ გიხარ? მიდი რა, ერთი 30 სპინი დადე რა. ეჩვი მაქრო გარისკვას აზრი არა აქვს და სამეთი სპინი ისეთ თემა სამი სპინის გამო ტრიგერი მოვიდა სამაგიერ მოდი შეძანაც კი შევწი აუჩარ პრიგნაც კცე. Братан, если бы это помогало, поверь, меня бы каждую секунду донаты были. Там царматово, сама мадлоба. Вау! Да вот хивари кайо, вайлди як, да? ბიზონები, შენი დედა ვატირე ბიზონები რა, ან ეხა ბიზონი. ეხა ბიზონები მაშინ. ტრიგერი იყო ვერ დავინახე, კი რა ტრიგერი. კარგი ხარ, დავაი მიდი ეგრე გააგზავნე. აზრი ქონდა მაგრა ტრიგერს თუ ისე იტრიალებდა კალასტოიზა. ვალე. აია. ოი მეშენი. როლები თამაშობს. უზები მოხოდეთ. უზები კარგია. 669 ლარია ესე, მოდი აქ. აგეს ლოტი. ლოტი ვიპოვე ჩემი დედას ფიცალა რა. ლოტი ვიპოვე. ამბექი ესე იხოდება, ხო? ამბექი ესე უნდა, ხო, მე მგონი. ამოიჭრა. აა, მაგარია ძალიან. ცხრიანიც რა. ხრასოს და 18 ლარია რა? ეს რამდენი X-ი გამოდის? X780.